მოგესალმებით, მინდა რომ მოგიყვეთ მე ჩემი ისტორიის შესახებ. მე მქონდა წყნეთში მიწა, რომელიც იყო გაუფორმებელი და რამდენჯერმე ვცადე ჩემი სახსრებით, ჩემი ცოდნით, მისი გაფორმება საჯარო რეესტრში, მორიგი საბუთების შეტანით და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი დამთავრდა უარყოფითი კონფლიქტებით. ამ დროს გადავწყვიტე რომ მეპოვნა ვიღაც ადამიანი, ვინც დამეხმარებოდა, ამ შემთხვევაში ადვოკატი. და ეს ის შემთხვევა იყო, როდესაც მე ინტერნეტში შემთხვევითობის პრინციპით ნანახი ადვოკატი გვერდში ბოლომდე დამიდგა. ეს ის შემთხვევა იყო, რომ ადამიანს, რომელსაც მე არ ვიცნობდი, ჩემი საქმე ბოლომდე მიიღო თავის კულთან, ისე რომ ბოლომდე გამომყვა. ზოგადად ადამიანების პრობლემა არის ის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, როდესაც არ იციან სად უნდა შეიტანონ და რა უნდა შეიტანონ და ამ შემთხვევაში სწორედ ის იყო პროფესიონალის ჩართვის დროს ყველაზე კარგი, რომ მაინც უნდა რა უნდა გააკეთებინა ზუსტად და სად უნდა შეიტანონ რა საბუთები. ძალიან ბევრჯერ უარყოფითი პასუხიც კი მოგვივიდა, მაგრამ თავარი იყო ის, რომ თვითონ ადვოკატსაც კი ქონდა იმისი იმედი და იმის ძალისხმევა, რომ ბოლომდე ყოფილიყო ჩემთან ერთად და ბოლომდე ჯეროდა იმის, რასაც თვითონ აკეთებდა. შესაბამისად, რეზულტატის მასეთი დაიდო სწორად. საბოლოო ჯამში მიწა გავიფორმე, მიწა ჩემს სახელზე გადმოვიდა და 3 წლიანი დავის შედეგად საბოლოო ჯამში მაინც გავიმარჯვეთ. ადვოკატის მონაცემები იქნება ვიდეოშიც.